მე მაინტერესებს მათგანაც და აი ბევრი ექსპერტი რომელიც გამოდის და ახლა თავის ბრძნულ მოსაზრებებს აფრქვევს იურისტების და ფინანსისტების ბანკის მენეჯერის მიერ 16 მილიონი არაუზრუნველყოფილი სესხის გაცემა იმ კომპანიაზე რომელიც მერე მას უკანა ჯიბიდან თვითონ მას უბრუნებს ეს არის თუ არა კრიმინალი აი ძალიან მაინტერესებს იმ ექსპერტის სახელი და გვარი რომელიც იტყვის რომ ეს კრიმინალი არ არის რომელიმე ქვეყნის კანონმდებლობის მიხედვით